ჩემთან იყავ. არა, ხო არ გავარდი, ორი დღით გამოვედი. იმიტომ რომ ცუდად ვარ, სიცხე მაქვს. ჩემი ინფლუენსერა გოგო. მაგრამ იმდენი წამლები დავლიე, რომ კარგად გაქვს. დავით. ნანა დედაჩემი ერთ წელიწადში უნდა გაცხოვდეს ანუტა, მე ლინდა, მაქსიმუმ და ახლა ჩემო გულშემატკივრებო. ვინმე კარგი, სიმპათიური. არა ხალხო, არ მინდა მე გათხოვება. მომეცი. არ მინდა. მაღალი ტანადი, ტატუებიანი გინდა? არა. ტატუ არ ქონდეს თუ შეიძლება. როგორი ბიჭი გინდა, მითხარი? აღარ მინდა ბიჭი. მოკლედ, მაღალი, ტანადი, დაკუნთული, სიმპათიური, ახალგაზრდა, შავგრემანი თუ ქერა, ქერა? ქერა, ქერა. ქერა, ცისფერ თვალებო? იყოს ცისფერი თვალები ქონდეს? ყავისფერიც მაქონდეს. აბა ქერაო კაცო. ხო და მოკლედ ვეძებთ ვინმე კარგ ტანად ადამიანს. მომწერეთ. მე ან ნანას მოგვწერეთ. ნანა, ნანა იქ, ნანა, იცი როგორ შეაფასებს? მე 20 რა ხო, რაც შეიძლება გამხდარი უნდა. ჯავახამ დაგადო, რა საიდან მოიტანეთ ეგეთი რაღაცეები, ჩემო სიყვარულობო. ესე იგი ერთი წუთი მარტო დარჩი და უკვე დაგადო. ანუ თურმე გარეთ რო გამოდიხარ და შენი პირადი საქმეების მოსაგვარებლად თურმე ადამიანი გადაექცე. სად წავიდეთ? ისა. ჩემს ენად ხო? რატომ ვარ დღეს გარეთ და იმიტომ ვარ მეგობრებო გარეთ, რომ ცუდად ვარ და სიცხე მაქვს. და დილით გამომიშვეს მაგიტო. სახლში მინდოდა ყოფნა, მერე სახლში მეძინა, კარგად ვიყავი და საღამოს გადავწყვიტე, რომ ჩემი და ქალი, რომელიც მხოლოდ ფართებზე ვნახულობ და ვერ ვნახულობ, გადავწყვიტე, რომ კარგად გამხდარიყავი, იმდენი წამალი დავლიე, რომ აი ნახე. აქ სენ ფორტეს პირადი არ გავაკეთებ, რომ ბევრი სიცხე იქნება. ხო. ეხლა მინდა გითხრათ, რომ 1300 კაცი გვიყურებს და მოგეხსენებათ, მე ვარ აუთსაიდერი ჩემი ნომერია 0903 300 303 და ძალიან გთხოვთ, რომ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და რაღაცა გამიკეთოთ. დაურეკეთ ჩემს დაქალს გთხოვთ. თურქთან რა, თურქი არ არის ჩემო მეგობრებო. მე ვარ თურქი. ეს არის თურქი. მე ვარ თურქი. ანუ ჩემ ყოფილ შეყვარებულზე რატო ამბობენ რომ ან თურქია, ან რაღა, ანუ ვაფშე ვერ ვხვდები ვერაფერს, მაგრამ კარგით ჩემო მეგობრებო. შენ არც უნდა იცოდე რა ხალხს დაცე, თვითონ გადაგიწყვიტოს. ანუ თვითონ მიწყვიტავენ, ვინ თურქი იყო, ვინ იყო ჩემი, ვინ ის არის, ვინ კორეელია, ვინ იაპონელია. ჩემი უფრო კორეელი იყო. ხო, გახსოვს? გაყვებოდა კაცულად მაგას კაცი. ჯავახა სად არის? სახლში. ხმა როგორ მოგცე? მეგობრებო, ხმა შეგიძლიათ დამირეკოთ, ან ასევე შეგიძლიათ 51 ღირს თითო ზარი. ხო. ან ასევე შეგიძლიათ დამიმესიჯოთ მესენჯერში. სრულიად უფასოა მანდ. Facebook-ზე დააკომენტაროთ აუთსაიდერების ფოტოები რო არის სამი ფოტო იქ მარიამი დაწერეთ 24 საათში ერთხელ შეიძლება მან დაკომენტარება. არა თუ საათში ერთხელ მგონი. არა, 10 წუთში ერთხელ შეგიძლია ხმის მიცემა. არა, მე კომენტარებზე ვიტყვი. რა კომენტარი? კომენტარებიც შეგიძლიათ დააკომენტარო. პოსტზე, Facebook-ზე. აა და ეგრეც მოგეცემა ხმა? მარიამ. აა, ასევე თურმე არ ვიცოდი, შენ მცოდნია. კი. ასევე შეგიძლიათ მარიამი. მეგობრებო, tap to screen. კაი, მე ხო რაღაცებზე უნდა გელაპარაკო. ცოტა ესეთი პრივატ რაღაცეები. ჩემი. ჯავახა რატო წავიდა და ჯავახაც ცუდად იყო ხალხო და მეც ცუდად ვიყავი. მე სიცხე მქონდა, ჯავახაც ვერ იყო, ამიტომ გაგვიშვეს ორივე. ლორენცოს რაც შეეხება, ლორენცოს ბებია გაუხდა ცუდად და გაუშვეს და მოკლედ დარჩა ცოტა სასტავი. ჰაუსის ეპიზოდი კი იქნება დღეს. კარგი მეგობრებო, წავედი ახლა. ჩემ დაქალს უნდა ვეჭუქ-ჭუკო. და ძალიან გთხოვთ არ დაგავიწყდეთ ხმის მოცემა, ეს ის დრო არის, როდესაც ჭირდება თქვენი გვერდში დგომა და ვიდეოს ვერ ვდებ სამწუხაროდ TikTok-ზე, რატო არ ვიცი, იმედია გასწორდება..